პრეზიდენტის მთავარი ოცნების ასრულება იწყება მიხეილ სააკაშვილის განცხადებით რამდენიმე დღეში ლაზიკას მშენებლობა ჩაეყრება საფუძველი. ამის შესახებ პრეზიდენტმა ანაკლიის პატრიოტულ ბანაკში განაცხადა, რომელსაც ოლიმპიელებთან ერთად ესტუმრა. სააკაშვილის განცხადებით ახალი ქალაქი ფოთის გაგრძელება და მთავარი ეკონომიკური ცენტრი იქნება. პრეზიდენტი დარწმუნებულია, რომ მომავალში ლაზიკა საქართველოს სიამაყე გახდება. მიხეილ სააკაშვილი ბეთილში უკვანის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებსაც გამოეხმა, ურა საქართველოს ყავს ოლიმპიური ჩემპიონი, ვერცხლის და ბრინჯაოს მედალოსნები და სხვადასხვა დისციპლინაში ბრინჯაოსთვის მებრძოლ ტურში გასული ოლიმპიელებიც. თუმცა ერთის გამოჩნდა, რომელმაც მსოფლიო რეკორდი დაამყარა სასტუმროს ფანჯრიდან სიმაღლიდან ხტომაში, განაცხადა პრეზიდენტმა. ბრინჯაოს მედალოსნები ჩვენ ყოფ რამდენიმე დღეში. აქ იწყება ჩემი მთავარი ოცნების განხორციელება. ახალი უმშვენიერესი ქალაქის ლაზიკას შერებლობა. ლაზიკას იდეა, ეს არის საქართველოს იდეა და მათ შორის ეს არის საქართველოს ერთიანობის იდეა. მე ძალიან ვამაყობ ჩვენი ოლიმპიელებით. ხინჩაგაშვილი, გოგშელიძე, ლაშა შავდათუაშვილი. ეს არის სოფლიოში ყველაზე მაგარი ღონიერი ტიპი საერთოდ და არის გორიდან კარალეთიდან. საერთოდ რამე საქმეს როა ირჩე, აბსოლუტურად ყველაფერი უნდა მოიკლო. შენ თავი უნდა ჩაღუნო, ბევრი იშრომო და ღმერთის ხალობით ყველაფერი დაგიფასდეს. აი რა მაგარი კაცია. გამარჯობა.